Sige, ვაგრძელებ ჩვენს გაკვეთილს. სანამ გადავიდოდ და შემდეგ საკითხსა და შემდეგი მაგალითების გაკეთებაზე, მინდა ერთი პატარა განცხადება გავაკეთო. ტექსტი ხან ზოგჯერ არის გაპარული მექანიკური შეცდომები. ამ შეცდომებს მე გითხარით, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ამ შეცდომებს მე მოყოლის დროს ვასწორებ. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ როუსი გადაწერის გასატერის დროს გაასწორებთ ამ შეცდომებს. შემდეგ იმ როუს მე წავიღებ და ჩემთანაც გავასწორებ მაგ შეცდომებს. ახლა გავაგრძელოთ ჩვენი მეცადინეობა. ახლა ხშირად საჭიროა გალოგარითმების შებრუნებული გარდაქმნის შესრულება. ესე იგი გამოსახულების ლოგარითმის საშუალებით თვითონ გამოსახულების მომ. ამ გარდაქმნას პოტენციირება ეწოდება. ნუ რა არის ეს? ვიპოვოთ და თუ მოცემულია ლოგარითმია. ფუძითა. უთქვათ ლოგარითმი a ფუძითა, ეს მაგალითს ვიხილავ, არის 2 ლოგარითმი b ფუძითა პლუს 1 მეორედი ლოგარითმი a მინუს b ფუძითა მინუს 2 მესამედი ლოგარითმი a პლუს c ფუძითა მინუს 1. ხა ჯერ დავაჯგუფოთ დადებითი წევრები და უარყოფითი წევრები. დადებითი წევრებია 2 ლოგარითმი b ფუძითა პლუს 1 მეორედი ლოგარითმი a მინუს b ფუძითა. ეს უარყოფითი წევრები წინ მინუსი დავშობ ცხელების წინ და იქნება 2 მესამედი ლოგარითმი ფუძითა a პლუს c პლუს 1-ის ნაცვლად c ლოგარითმი 100 a ფუძითა. ახლა ვახდენ გალოგარითმების შებრუნებულ მოქმედებას. ლოგა 2 ლოგარითმი b ფუძითა იგივეა ლოგარითმი b კვადრატ ფუძითა. ხარისხის მაჩვენებელი ძალა ზემო. აქ 1 მეორედია ცხადია იქნება ლოგარითმი ფუძითა წინ 1 მეორედია a მინუს b 1 მეორედ ხარისხი, ანუ ფესვი a მინუს b და მინუს ლოგარითმი a ფუძით კუბური ფესვი აქ სანამ 1 2 მესამედია კუბური ფესვი a პლუს c კვადრატიდან, რატო a პლუს c 2 მესამედ ხარისხი, ეს იგივეა რაც ლოგარითმი a პლუს c კვადრატი და პლუს ლოგარითმი 100 a ფუძი. შემდეგ ეს ჯამია შეიძლება წარმოგვიდგინოთ გამრავლების ლოგარითმის საშუალებით. ლოგარითმი b კვადრატს გამრავლებული ფესვი a მინუს b და ფუძით a. აქაც არ გამოგჩენია, მაგრამ ამას ადგილად აღადგენთ. მინუს ლოგარითმი a ფუძით a გამრავლებული კუბური ფესვი a პლუს c კვადრატი. ახლა გვაქვს ლოგარითმების სხვაობა. თქვენი ცით რომ ლოგარითმების სხვაობა შეიძლება ჩავწერილ იქნას როგორც შეფარდების ლოგარითმი. ლოგარითმი ფუძითა b კვადრატ a მინუს ფესვი a მინუს b და შეფარდებული a კუბური ფესვი a პლუს c კვადრატი. ესე იგი ლოგარითმი 100 ფუძით ტოლია ლოგარითმი 100 ფუძით აი ამ გამოსახულების. ნუ ბუნებრივია რომ a ტოლია b კვადრატ ფესვი a მინუს b a გამრავლებული კუბური ფესვი a მინუს c საშუალებით. ესე იგი a რიცხვის ლოგარითმის საშუალებით ვიპოვეთ თვითონ a რიცხვის გამოსახულება a გამოსახულება და ასეთ გარდაქმნას როგორც გითხარით ეწოდება პოტენციირება. ну განახლოთ კიდევ მეორე მაგალითი. მოცემულია ლოგარითმი 100 a ფუძით, დიდი 100 a ფუძით, უდრის n შეფარდებული ორთან, ლოგარითმი a ფუძით a მინუს b მინუს 2/5 ლოგარითმი a ფუძით a პლუს b მინუს 2/3 ლოგარითმი c a ფუძით პლუს 3. აქაც ვაჯგუფებ დადებით და ვარყოფით წევრებს, n შეფარდებული ორთან ლოგარითმი a ფუძით a მინუს b პლუს 3 მინუს 2/5 ლოგარითმი 100 ფუძით a პლუს b პლუს 2/3 ლოგარითმი c a ფუძით. ახლა ლოგარითმი n შეფარდებულთან გამრავლებული ლოგარითმი 100 a მინუს b ფუძით, ეს არის a მინუს b ხარისხად n შეფარდებული ორთან. ეს კი არის კვადრატული ფესვი a მინუს b ხარისხად n პლუს ლოგარითმი 3-ის არ არის. 3 გამრავლებული ლოგარითმია ფუძითა და ეს 3 წავა ხარისხის მაჩვენებელში და იქნება ლოგარითმი a კუბისა ფუძითა მინუს 2/5 გამრავლებული ლოგარითმი 100
a plus b ეს იქნება მეხუთე ხარისხის ფესვი ლოგარითმი მეხუთე ხარისხის ფესვი a plus b კვადრატიდან plus ზეთა და ლოგარითმი კუბური ხარისხის ფესვი c კვადრატიდან plus ზეთა შემდეგ ეს ჯამები შეიძლება წარმოადგენს ნამრავლის ლოგარითმს ლოგარითმი plus ზეთა a კუბი ფესვი a minus b ხარისხა n minus ლოგარითმი plus ზეთა კუბური ფესვი c კვადრატიდან გამრავლებული მეხუთე ხარისხის ფესვი a plus b კვადრატში ეს კი სხვაობა ლოგარითმების შეიძლება წარმოადგენს როგორც ცელაძის ლოგარითმი ლოგარითმი plus ზეთა a კუბი ფესვი a minus b ხარისხა n კუბური ხარისხის ფესვი c კვადრატს გამრავლებული მეხუთე ხარისხის ფესვი a plus b კვადრატიდან ესე იგი ლოგარითმი a ტოლია ლოგარითმი a ტოლია ლოგ a-ს plus ზეთ ტოლია ლოგარითმი ამ გამოსახულების a-ს plus ზეთ ესე იგი a ტოლია აი ამ გამოსახულების ახლა ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი ლოგარითმის 1-ში plus ზეთ მეორეზე გადასვლა გამოსახულებების გარდაქმნის დროს ირაც საჭირო ლოგარითმის 1 plus ზეთ მეორეზე გადასვლა რაც შესაძლებელია შემდეგი ფორმულის საშუალებით ლოგარითმი b plus ზეთ იგივეა როგორც b plus ზეთ შეფარდებული ლოგარითმი 100 plus ზეთ ну то b მეტია 0-ზე და c ცხადია 0-ზე მეტი უნდა იყოს 0-ზე და არ უნდა იყოს 1-ის ტოლი ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფორმულაა, იმიტომ მე უკვე გითხარით, რომ ლოგარითმის plus ზეთ შეიძლება იყოს ნებისმიერი დადებითი რიცხვი, რომელიც განსხვავებული ერთისაგან. ამიტომ ისეთი ცხრილების შედგენას, მაშინ ცხრილების რაოდენობა იქნება უსასრულო. იმიტომ ლოგარითმის plus ზეთების რაოდენობა არის უსასრულო. ამიტომ თუ ჩვენ საქმე გვაქვს ლოგარითმთან, რომლის plus ზე განსხვავებულია თქვათ 10-ისაგან, რადგან მე გითხარით, რომ გვაქვს 10-ის plus ზეანი ლოგარითმების ცხრილი, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია დავიყვანოთ 10-ის plus ზე. და მით ვისარგებლოთ ლოგარითმების ცხრილით. Ну, ხა დავამტკიცოთ ეს ჩვენი ფორმულა ლოგარითმი b plus ზეთა აღნიშნავთ x-ი, ახარისხად x-ი უდრის b-ს და ტოლობის ორივე მხარე გავალოგარითმოთ c-ს plus ზეთ. ლოგარითმი c plus ზეთ ახარისხად x-ის უდრის ლოგარითმი b plus ზეთ b-ს c plus ზეთ. ახლა x-ი ხარისხის მაჩვენებელია წინ გადავა და იქნება x-ი ლოგარითმი 100 c plus ზეთ უდრის ლოგარითმი b-ს c plus ზეთ. და კიდენ x-ი უდრის ლოგარითმი b-ს c plus ზეთ შეფარდებული ლოგარითმი 100 c plus ზეთ. და თუ შევიტანთ x-ის მნიშვნელობას, მივიღებთ საძიებელ ფორმულას. ლოგარითმი b-ს a plus ზეთ უდრის ლოგარითმი b-ს c plus ზეთ შეფარდებული ლოგარითმი 100 c plus ზეთ. ხა თქვა მოცემული გვაქვს ლოგარითმი b შეფარდებული 100-დან და მინდა დავიყვანო b plus ზეს. აი მის ის ეს ლოგარითმი სადაც plus ზე იქნება b. უცხადია b მეტია 0-ზე b არ უდრის 1-ს. უცხადია თუ გამოვიყენებთ ამ ფორმულას გვექნება ლოგარითმი b-ს plus ზეთა ლოგარითმი b-ს უცეს ნაცვლად b არის და ლოგარითმი შეფარდებული ლოგარითმი 100 plus b. მაგრამ ლოგარითმი b-ს b-ს plus ზე არის 1-ის ტოლი. ესე იგი მივიღებ ლოგარითმი b-ს a plus ზე უდრის 1-ის შეფარდებული ლოგარითმი 100 b plus ზე. ნუ ახლა გავაკეთოთ რამოდენიმე მაგალითი, რომლებიც ხშირად არის ხოლმე ეროვნულ გამოცდებზე და საერთოდ სახელმძღვანელოებში. ნუ ჯერ დავწოთ მარტივი მაგალითებიდან. ლოგარითმი 2. ლოგარითმი 2 16-დან. უნდა გამოვთვალოთ ეს. ლოგარითმი 2-ის plus ზე, 2 ლოგარითმი 2-ის plus ზე, ლოგარითმი 16-ისა 2-ის plus ზე ტოლია 4-ის. და გვექნება ლოგარითმი 4-ისა 2-ის plus ზე, ეს კი 2-ის ტოლი. ლოგარითმი 1 მეხუთედის plus ზე ლოგარითმი ეს ლოგარითმი ამ ლოგარითმიდან ლოგარითმი 3-ის plus ზე 343-დან მაგრამ 3 უნდა იყოს მეხუთე ხარისხი რომ იყოს 343 ესე იგი ეს ლოგარითმი 5-ის ტოლია ესე იგი ლოგარითმი 1 მეხუთედის plus ზე 5-ისა ჩვენ შეგვიძლია plus ზე და ლოგარითმის ქვეშა გამოსახულება აღვიქვამოთ მინუს 1 ხარისხი ორივე 1 ხარისხი გვექნება ლოგარითმი 5 მინუს 1 ხარისხი 1 მეხუთედი მინუს 1 ხარისხი არის ხო ეს მინუს 1 გადავა წინ იქნება მინუს
ლოგარითმი 5-ისა 5-ის ფუძით, ეს კერტის ტოლია და უდრის მინუს 1. ლოგარითმი 2-ისა 9 ფუძით გამრავლებული ლოგარითმი 3-ისა 2-ის ფუძით. აი ეს ლოგარითმი 3-ისა 2-ის ფუძით დავუყანოთ 9 ფუძეს. გვექნება ლოგარითმი 2-ისა 9 ფუძით გამრავლებული ლოგარითმი 3-ისა 9 ფუძით შეფარდებული ლოგარითმი 2-ისა 9 ფუძით. ეს ლოგარითმები ერთმანეთს გააბატილებენ, მივიღებ ლოგარითმი 3-ისა 9 ფუძით, ეს კი ერთიმეორედის ტოლია, რადგან 9 ახონილი ერთიმეორედ ხარისი გვაქვს 3-ის ტოლი. ლოგარითმი 7-ისა ფუძე ეს 2, გამრავლებული ლოგარითმი 2-ისა ფუძე 1-7. ახლა აქ ეს 2-დან და 7 აღვანოს 2-ვე კვადრატში. ეს ფორმულა ჩვენ დავამტკიცებთ, მივიღებ ლოგარითმი 7-ის კვადრატი 1 ფუძით 2. ეს კი ავიყვანოთ მინუს 1 ხარისში. ისევ ლოგარითმი ფუძით 7, 2 მინუს 1. ეს ხარისხის მაჩვენებლები წინ გადავა, მოქნება 2 და მინუს 1. მინუს 2 ლოგარითმი 7-ისა ფუძით 2, გამრავლებული ლოგარითმი 2-ისა ფუძით 7. ახლა ეს დავიყვანოთ 7. 7 2-ის ფუძეზე გვექნება 1 შეფარდებული ლოგარითმი 7-ისა ფუძით 2. ესენი გააბატილებენ ეს გამოსახულება ერთმანეთს. მივიღებ მინუს 2. და გამოვიყენეთ სწორედ წინა ფორმულა. ლოგარითმი შემდეგი მაგალითი ლოგარითმი 5-ისა ფუძით 4, გამრავლებული ლოგარითმი 6-ისა ფუძით 5, გამრავლებული ლოგარითმი 7-ისა ფუძით 6 და გამრავლებული ლოგარითმი 8-ისა ფუძით 7. ახლა ჯერ ვიპოვოთ პირველი ორი თანამომრავლის ნამრავი. ლოგარითმი 5-ისა ფუძით 4, გამრავლებული ლოგარითმი 6-ისა ფუძით 5, უდრის ლოგარითმი 5-ისა ფუძით 4, ეს დავიყვანოთ 4 ფუძეზე. ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4, გამრავლებული, შეფარდებული ლოგარითმი 5-ისა ფუძით 4. ესენი გააბატილებენ ერთმანეთს და მივიღებ ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4. შემდეგ ლოგარითმი ეს ორი რიცხვის ნამრავლი არის ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4. შემდეგ ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4 გამრავლოთ ამ რიცხვს. ლოგარითმი 7-ისა ფუძით 6. იქნება ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4 და ეს დავიყვანოთ ესეთ 4 ფუძეს. იქნება ლოგარითმი 7-ისა ფუძით 4 შეფარდებული ლოგარითმი 6-ისა ფუძით 4. ეს გამოსახულებები გააბატილებენ ერთმანეთს და მივიღებ ლოგარითმი 7-ისა ფუძით 4. და ბოლოს ამ სამი რიცხვის ნამრავლი ვიცით, ეს არის ლოგარითმი 7-ისა ფუძით 4, გამრავლებული ლოგარითმი 8-ზე ფუძით 7 და დავიყვანოთ 4-ის ფუძეზე. ლოგარითმი 7-ისა ფუძით 4 გამრავლებული ლოგარითმი 8-ისა ფუძით 4 შეფარდებული ლოგარითმი 7-ისა ფუძით 4. ესენი გააბატილებენ ერთმანეთს და მივიღებ ლოგარითმი 8-ისა ფუძით 4. ესე იგი ეს გამოსახულება ტოლი ყოფილა ლოგარითმი 8-ისა ფუძით 4. ეს ჩავწეროთ ასე, ქნევთ ლოგარითმი 2 კუბში 2 მეორე ხარისხში. ახლა ეს წარმოადგენთ 1-2 ხარისხში ამოყვანოთ 2 მესამე ხარისხში და 2 კვადრატში. ანუ 2 აქნება 2 3-4 ხარისხში. ეს 3-4-ი გადავა ლოგარითმის წინ და მივიღებ ლოგარითმი 2-ისა 2-ის ფუძით. ეს 1-ის ტოლია და ეს იქნება 3-4-ის ტოლი. და კიდევ ერთი მაგალითი, ლოგარითმი 56-ის ვიპოვოთ, თუ ვიცით ლოგარითმი 2-ისა 100-ით ფუძია უდრის 100 და ლოგარითმი 7-ისა ფუძით 2 უდრის ბეს. ჯერ ლოგარითმი 56 წარმოადგენთ შემდეგ ნაშრომს. 56 წარმოადგენთ 8 გამრავლებული 7. ანუ ლოგარითმი 8-ისა 8 გამრავლებული 7-ზე. ეს წარმოდგება ჯამის ლოგარითმის სახით. ლოგარითმი 8-ისა პლუს ლოგარითმი 7-ისა. ნუ ყველგან ფუძე 10. ეს იქნება 8 2-ის კუბი პლუს ლოგარითმი 7. ეს 3 გადადის წინ. 3 ლოგარითმი 2-ისა პლუს ლოგარითმი 7-ისა და ლოგარითმი 2-ისა უდრის 100 ფუძით 10. აქ შეიძლება დავწეროთ, აი იქნება 3-ია პლუს ლოგარითმი 7. ახლა განვიხილოთ აი ეს გამოსახულება ლოგარითმი 7-ისა შეფარდებული 2-თან. ეს არის ლოგარითმი 100-ით ლოგარითმზე დავიყვანოთ ლოგარითმი 7-ისა შეფარდებული ლოგარითმი 2-ს, ნუ ფუძე 10. საიდანაც ლოგარითმი 7-ის 10-ის ფუძით უდრის
ლოგარითმი 7-ის და 2-ის ფუძით გამრავლებული ლოგარითმი 2-ზე. ლოგარითმი 7-ის ასლის ფუძით უდრის ლოგარითმი 7-ის ფუძით 2 გამრავლებული ლოგარითმი 2-ის ფუძით 10. ლოგარითმი 2-ის ფუძით 10 100 ტოლია, ლოგარითმი 7-ის ფუძით 2 ტოლია ეს. და მივიღებ AB-ს. ესე იგი აი ეს წაიწერება AB ლოგარითმი 56-ის ასლის ფუძით ტოლია 3-ა პლუს AB. ამით დავალება ახლა მივიღოთ ეს არის ტოპოლოგიის სიგნი პირველი ნაწილი ნუ მათემატიკა პარაგრაფი 14 ნომრები 14-3 14-4 14-9 და 14-1 ახლა შემდეგ მეცადინებებზე ჩვენ განვიხილავთ კიდევ ლოგარითმის თვისებებს და შემდეგ გადავალთ ლოგარითმული კონტროლების ამოხსნას მაგრამ სანამ ლოგარითმული კონტროლების ამოხსნას შეუდგებოდეთ, ჩვენ დარჩენილი გვაქვს ალბათობის თეორიის ამოცანების რაღაც ნაწილი ვერ მოასწარი და მე ჩავეტარებ ერთ გაკვეთილს ალბათობის თეორიის ამოცანების ამოხსნას. ამით ჩვენი მეცადინეობა დავამთავროთ.